ქართველი არ ახარ ამას გვეუბნებიან და საერთოდ გვეუბნებიან რომ ზედმეტი ხართ თქვენ სამშობლოში და ზედმეტი ხართ ამ ქვეყანაში და ან წადით და ან დაიხოცეთ და მე ვამბობდი და ეხლაც ვამბობ ჯერ ერთი და მთავარი რომ ამოვარდნილი ვარ დიდი ხანია ჟურნალისტის სტანდარტებიდან და ძალიანაც კარგი რომ ამოვარდნილი ვარ და არ დავრჩი იქ სადაც არის დანებება სადაც არის გაჩუმება სადაც არის განურჩევლობა და სადაც არის რეჟიმის მონობა და სამსახური ეს გადამწყვეტი ეტაპი რომელიც ახლოვდება ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში და არჩევნები და ყველამ უნდა ვიზრუნოთ იმისათვის რომ მივიდეთ ამ არჩევნებამდე და შედგეს ეს არჩევნები თუმცა რაც ახლა ხდება რაც რა სიტუაცია ეს არის კამპანია თქვენ ჭკვიანი ადამიანები ბრძანდებით და ახსნა არავის არ ჩდება რომ ის შაოსანი დედა რომელიც მე მეუბნევა რომ შენ მოღალატე ხარ და რუსეთი რომელ რუსეთზე გვეუბნევიან ახლა ბატონი გია არის კარყარაშვილი ჩვენი მეგობრები არიან ვისთან ერთადაც მე აფხაზეთის ომში ვიყავი როცა 21 წლის ვიყავი მგონი აღარ მახსოვს რამდენი წლის ვიყავი და როცა ჩვენი ძმები ჩვენი მეგობრები და სხვათა შორის დუშეთის ბატალიონი რო ჩაწვა მიწაში ტამიშთან 3 ივლისს მე იქ ვიყავი და არ ვეკითხები იმათ სად იყვნენ ისინი მე არ ზღარს არ ვავლებ და არ ვანგრევ ხიდებს არ ვეკითხები ამას მაგრამ მოღალატის დაძახების უფლებას ჩვენ არავის არ მივცემთ იმიტომ რომ მოღალატეები კი არ უნდა ვეძებოთ დღეს თანამოაზრეები უნდა ვეძებოთ ერთმანეთში და დღეს იმაზე უნდა ვიფიქროთ რომ რაღაცნაირად არჩევნები იქნება თუ რაღაცა შვიდობიანი პროტესტის არჩევნები უნდა იყოს რაც თავარია შვიდობიანი პროტესტის სხვა ფორმები ამას უნდა ახლდეს თან ეს ქვეყანა გავათავისუფლოთ აი არ ვიცი 300 არაგველიო უამრავი გმირი ვინც ამ ხარეს ხოლია და რაღაცა ითქლება რომ პათეტიკაა და იმ დღეს ჩემი შვილიც მეკითხება ეს 300 არაგველი კაცო მართლა იყო სინამდვილეში იყო და მე ვფიქრობ რომ სწორედ ამ ბავშვების თაობაში ამ შემეცნებაში უნდათ რომ ეს წაშალონ და მერე გითხან რომ არ იყო არც ნაზი შამანაური სხვათა შორის დუშელები დღესაც გიშტეძახია ნაზის და ეთყობა მეც ეგ ბედიმელის მომავალში მაგრამ არა უშავ ის რო 300 არაგველზე ესეთი ლაპარაკი მიდის რომ იყო თუ არ იყო ეს დააყენა ეს მოცემულობა ამ რეჟიმმა შექმნა რა და ჩვენ თუ დღეს ვერ შევძელით ამისი შეცვლა და მე რატო ვარ დღეს აქ იმიტომ არავა რომ ირაკლი არის ჩემი უფროსი მეგობარი თუმცა ირაკლის რო ჭირდებოდეს ყველგან წავალ და ყველგან ვიქნები ირაკლის გვერდით იმიტომ რომ ის არის ძალიან ღირსეული ადამიანი და სხვათა შორის კარგი იქნება რომ მომავალ საკანონმდებლო ორგანოში მოხდნენ ასეთი ქართველები და ასეთი ადამიანები ძალიან კარგი იქნება მე დღეს პირველ რიგში ირაკლის გამო არავარ აქ ამას მინდა ხაზი გავსვა ჩემი შვილების მომავლის გამო ვარ აქ და ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღის გამო ვარ აქ მე არავარ ამ კოალიციის წევრი სხვათა შორის არავინ არსად არ მიწევს ამ კოალიციიდან ამასაც პირდაპირ გეტყვით და რომელი ადამიანებიც მიწევენ მათთან მოვდივარ რა არის ხო მოვალეობა ჩვენი არაფერი ჟურნალისტი რა არის არაფერი სიმართლის სამსახური ძალიან ძნელი ყოფილა ზოგმა სული გაყიდა ზოგი შვილი მშიერი იყო ზოგსე ზოგი დანებდა ზოგი კაცო ეხლა რა გადარჩა და ეხლა ნებდება და ეხლა ფუჭდება გაოგნებულია რა ესე არ უნდა იყოს აღარასდრო სამ ქვეყანაში რომ ადამიანებს საკუთარ სამშობლოში როგორც მონებს ისე ექცეოდნენ რა ძალიან დიდი მადლობა ყველას კიდე ერთხელ ვამბობ რომ ჩვენშია არ არის მიუღებელია ჩემთვის მხარს გიჭერ და მეშინია ვერ მოვალ შენთან ნუ და ნუ გადავლახოთ ეს რაღაცა რა ჩვენში ჩვენ თავებში ღიად და საჯაროდ ვიმოქმედოთ ეს არის მთავარი ვიცით შიშია ვიცით შვილები ესა ისა მაგრამ ალბათ ქვეყნის ცხოვრებაში ერთი მომენტი დგება რა როცა ყველაფერზე მთავარი ეს შენი ქვეყანაა რა და მე მგონი თქვენ ყველა მზად ახართ ამისთვის და უყურებდი როგორც საარჩევნო კამპანიას იმიტომ რომ მე თითქმის ყველა პოლიტიკური ძალის სხვადასხვა აქციებში ვიღებდი მონაწილეობას ლეიბორისტების საპროტესტო აქციებში თუ საარჩევნო კამპანიებში და ყველგან ვიყავი იმიტომ რომ ჟურნალისტი ვარ და ყველგან უნდა ვიყო ეს პროცესი ჩემთვის არჩევნები არ არის ეს არის ბრძოლა ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის
და იმიტომაც თქვი რომ ამოვარდნილი ვარ ჟურნალისტის სტანდარტები და მაგრამ არავინ არ იცის სინამდვილეში რა არის სტანდარტი რასაც თავს გახვევენ რომ ჟურნალისტი უნდა იყოს ნეიტრალური არ უნდა დააფიქსიროს თავის არცერთ ცივილიზებულ ქვეყანაში ასეთი რამ არ ხდება პირიქით ევროპული ჟურნალისტური ეთიკის კარტიები ყველა ჟურნალისტს ავალდებულებს რომ როცა მისერს და მის საზოგადოებას და მის ქვეყანას უჭირს ამ ჟურნალისტს კონდეს პოზიცია და ურთიერთობა ხალხთან და საზოგადოებასთან მე აქ ვთქვი რომ არავინ არ მეპატიჟება ახლა ამ ეტაპზე გარდა ვთქვათ დუშეთის ნაციონალური მოძრაობის ალბათ იმიტომ რომ აკაური ვარ დამპატიჟეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობა მივალიქ როგორც ხედავთ მთხოვეს ქართული ოცნების წარმომადგენლობა აქ მოსვლა აქ ვარ ლეიბორისტები დამიკავშირდებიან მივალიქ იმიტომ რომ მე ვთვლი რომ კარგად უნდა გავაანალიზო პროცესი რაც მიდის უნდა გამოვიტანო დასკვნები და თუ ის არ მეწოდინება რაც ხდება მე მაყურებელს ვერ მივაწვდი ინფორმაციას გადმოცემულის გადმოცემას აი ხალხსაც რომ მიმართავთ მე რა არის ამაში თუ მე ხალხს მიმართავ როცა გადაცემა მიმყავს მაშინაც